560 დევნილ სალტუბოში საკუთარი სახლი ექნება მიძულებით გადაადგილებული ოჯახებისთვის 8 სართულიანი კორპუსების შენდება. მშენებლობაში ბინას 140 ოჯახი მიიღებს. თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ორი კორპუსის მშენებლობა 2016 წლის სექტემბერში დაიწყო და ხელშეკრულების შესაბამისად 2018 წლის გაზაფხულზე უნდა დასრულდეს. მშენებლობაზე დასაქმებულთა დიდ ნაწილს სწორედ დევნილებში აწარმოადგენენ. მიმდინარე სამუშაოები ტოლვილთა მინისტრმა და იმერეთის გუბერნატორმა მოინახულეს. 560 ოჯახზე შენდება წყალტუბოს ამუბანში ბინები დევნილებისთვის. ორი კორპუსის შენებლობა უკვე დაწყებულია და 6 მალე გამოვაცხადებთ ტენდერს და შესაბამისად ის დაიწყება. ძირითადად დევნილები არიან დასაქმებულები, ესეც ჩვენი თხოვნა იყო კომპანიას მიმართ და კომპანიამ ეს თხოვნა შეასრულა. თითოეული კორპუსი გათვლილია 70 ოჯახზე, ორი კორპუსია აქ ჯერჯერობით და არის 140 ბინა. ვაკოფილები ვართ, რომ ესეთი ტემპით მიმდინარეობს შენებლობა და მით უმეტეს ამ ორ კორპუსს კიდე დაემატება კიდე რამდენიმე კორპუსი. სულ უახლოეს ხაზში წყალდობაში გადაეცემა 540 ოჯახს ბინა, დევნილ ოჯახს, რა ძირიშობა იქნება მათთვის.